რას წარმოვიდგენდი, რომ ჩემი არწივივით ქმარი ამ ასაკში ციხეში მოხდებოდა, ა? აფსუს გოგი? ვიზე იძახის არწივივითაო? რაო? რაო და ეხლა თუ გითრიე თამებითაი, მერე ნახავ რაო. რაო რა თქვა? გაჩერდი თორე გითრიე თმებითო. მე? რათაო? მე გეხუმრება ციო, გეხუმრება. მე ხუმრობის დროა ეხლა. აბა, შენ ეგ თვი, კაცო, ეს რა დაგვემართა? ყველა დაიჭირეს. სტუმარი რომ მოვიდეს, კაცი არ არის ოჯახში, რომ ჭიქა მიუჭახუნოს. ოი, მე აბა, ეს რა გვიქნა მიხომა, ჰა? მაგან ატეხა ამბავი. მიხოსთან რა გინდა? თავი და თავი შენი ქმარია, ხო? ის კი არა, მიხოს კი არა, აი მეც მამინდა რომ ერთი წამამერტყა იმ ცარიელ თავში. რაო, რა თქვაო? ვაიმე ციო დამანებე რა თავი. ჩვენების ბრალიც არ არის, ეგ ვარდო შარიანი კაცია, სადაც მივა ჩხუბით ყდება. ხო? ჩხუბი გასაგებია. ვარდოს გარეშეც ყოფილა, მაგრამ დაჭერით არავინ დაუჭერია, მაგრამ ეს გოგიტა არის დოყლაპია. ამხელა გამომძიებელი კაცი ხარ კაცო. ან სიტყვა გაცვალე, ან საბუთი აჩვენე, ან ვიღაცა უხსენე, რაღაცა გააკეთე, რა ვიცი, აბა. მე ვინ გოგიტაზე ამბობს? ჩვენ გოგიტაზე. მე არა, ციო, საბუდარელ ჭაბუკზე. მე ვერ გავიგე მოკლედ ვისი ბრალია. ვისი ბრალია და შენი ბრალია. ხო, შენ რო არ დაგერეკა მილიციაში, ხო ვერაფერს ვერ გაიგებდნენ. უი, მე რა ვიცი თუ მართლა მოვიდოდნენ. მე. აი მეწნევა მაქვს. ნუ გეშინია, ამინდების ბრალია ეგა, ხო იცი რომ იცვლება ხშირადა? შენა ბიჭო, გიჟი ხო არა ხარ ჰა? ჩემი ძმა დაიჭერეს და იმიტომა ვარ ცუდად. აა ხო, ისა ხო, შეიძლება მაგის ბრალი იყოს, ხო. მიდი წნევა გამიზომე. მაიცა? აი მე. 130 90-ზეა. ოდნავ არის მომატებული სულა. როგორ გამიზომე ბიჭო? ხელითა? მიდი ეგერ წნევის აპარატი გამოიღე ვაიმე შიფანერკაშია. ხო, არის აბა, როგორ არ არის? სად წაიღე ბიჭო? სად წაიღე მეთქი წნევის აპარატი, ჰა? სად წაიღე ბიჭო წნევის აპარატი, ჰა? სად წავიღე და სადაც წავიღე? კორჟიკებს არ გაუბრახუნებდი? გაყიდე? ვაიმე, შენ გაყიდე ნაწილ-ნაწილ, ჰა? ვაიმე, ჩემო ძმაო, ან შენ სად ეგდე, ჰა, ეგ მაგას არ უიჭერდნენ, ვაიმე. სად ვეკიდე და სადაც გამიშვი? ბადრიჯანს ავბარამდი. რაღა ეხლა დამიჯერე, ჰა? რაღა ეხლა დამიჯერე, ნეტა შენც გდებული იყავი მანდა, ვაიმე. მეც ხომ მიმაყოლებდნენ მერე ზედა. მიეყოლებინე მერე ზედა, ჰა, მეც დავისვენებდი. ვაიმე ხალხო მიშველეთ. რას მიყურებ ეხლა? წადი და გამაიყვანე ჩემი ძმა, კაცი შენა ხარ, ჰა? მე არა მცაგია, ხო ხედავ წნევა მაქვს. მე, როცა გინდა კაცი ვარ და როცა გინდა ისა, რა ქვია იმას? რა? რა და კუანა. ვიმე, წადი კაცო, კაცი გამაიყვანე ციხიდანა რა. წავალ, მაგრამ რო არ გამამატანონ. ვაიმე, არ მაინტერესებს მეთქი, წადი დროზე. ხო, კაი, ხო, წავალ რა იყო, ვა. ვაიმე. ვა! ო, კოლას ვერ ნაცვალე. რა მოგაქვთ, კოლას ვერ ნაცვალე? ტყუილად არ გაქვს მაგის იმედი შენა. არც ქინქალზე ვარ მოსული და არც პროდუქტებზე. აბა რა ჯანდაბა გინდა რომ მოვედი? რა? არა, რამ შეგაწუხა თქო? ჩვენი ბიჭები დაიჭირეს. დედაჩქიმი ცოდვა. ვინა კაცო? მიხო, ვარდო, გოგიტა და ბაკურა. ვა, ვა, ჩემი მაღაზია. ესე იგი ოთხი კლიენტი დავკარგე კაცო, რა გამოდის? ვიც ფულს შეხდი და ისინი დაიჭირეს მაინც და მაინც. და შენ გარეთა ხარ, გარეთ? შენა ბიჭო, ვერა ხარ? რა გინდა? ესე იგი შენა შენ ბიზნესზე დარდობ და ბიჭებზე არა, არა? რა დროს ბიზნესია ბიჭო, რა დროს ბიზნესი? როცა სოფელში ამისანა ამბავია. მოიცა კაცო, რა გამოვიდა ესე იგი, ვისაც უნდა დაეჭირა, ისიც დაიჭირეს? მე რა. ვერ გავიგე კოლე, რა გამოდის, გოგიტამ თავის თავი დაიჭირა? როგორ დაიჭირეს ამდენი ხალხი? სასწაული პატითა, მე რა ვიცი კაცო. მე შენთან მოვედი როგორც ყველაზე შემერტყილ ადამიანთანა, გაიგე? ვისთან მოხვედი? ყველაზე შემერტყილ ადამიანთანა. მეთქი რამეს მირჩევს მეთქი. ჩემ მერყილთან ხო? ხო. გირჩიო? ხო, მირჩიე. ამოიკერე პირი. რასა უნდა? პირი ამოიკერე და პოლიციის წინ დაჯექი და აქცია ჩაატარე შიმშილობის. მერე ისა რომ მომშივდეს? საიდან მომჭამ კაცო? მაშინ რა ქენი იცი? ახალ წელს რო გადაიცვი ფორმა. ხო. ისე გადაიცვი პოლიციის ფორმა. ხო. შეიპარე შიგნით და გაანთავისუფლე შენი მეგობრები. ფრანგულ კინოში მაქვს ეს ნენახი და კარგი ვარიანტია იცოდე. ნეტა არ არაკუნებდე შენა რა. მე შენთან მოვედი რჩევისთვის და სად წავიდი ახლა, სად ვიჩივლო მაგიზე დავადირე, ვის მივადგე ჰა? სტრასბურგში წადი. სტრასბურგი ვინ არის? თვითონ რა გაუნათლებელი ყოფილხარ შენ? სტრასბურგის სასამართლო არ გაგიგია? სასამართლო გამიგია, მაგრამ სტრასბურგისა მარტო სტრასბურგელები ვიცი მე. იქ ბიჭო ჰამბურგერებია. მე. აბა რა ვქნა კაცო? ქვაიხალე თავში. ე. აბა მე რა ვიცი კაცო, მე 1000 პრობლემა მაქვს ჩემი. შენ რა ნანულასავით მე ლაპარაკები ვერ გავიგე, ჰა? დაჯექი შენ მათ. მე. დაჯექი და ყავაზე დაგპატიჟებ ჩემი ხარჯებით. ხო. კი. მაშინ ადავლებ მაგიზე დაცვა. დალე ყოფ ეს? ხო, დავლებ. დალექიანი თუ უნალექო? ორივე მაგიზე დაცვადირე რა. ორივე გინდა? ხო, ორივე იყოს. შაქრით თუ უშაქროდ? ორივე. მოიტა. ეთო დაიძინე შვილო, შენი ნერვიულობა არ შეიძლება, კაცო, აი მთელი ღამე არ გიძინია და აი ახლაც ნერვებს აწყდები. დაიძინე, გენაცალოი დედა და რო გაიღვიძებ, მერე ნახავ რო აგე გოგიტაც სახლში დაგხვდება და მიხოც. რო არ დამხვდეს? რას ამბობ, გო? რას ამბობ? შეიძლება უკვე გამოშვებულებიც არიან და გზაში არიან და მოდიან. ვის რაში სჭირდება გო ეგენი იქა? ვინ აჭმევს მაგათ დღეში სამჯერ? რა ვიცი, მეშინია. გოგიტა რო არ გამოუშვან? რას ამბობ, გო? აბა რას ამბობ? გოგიტა იქით იჭერს ხალხსა, გო? გაიგებენ ვინც არიან და სულ ბოდიშებით გამოუშვებენ. აი ნახა. და მამაშენზე არ ენერვიულო? როგორ არა ვნერვიულობ? მაგრამ ნაწილობრივ მამაზე ხო შენცა ნერვიულობ და მეტი მოუვა. მე კარგი გოგო, კარგი შვილო, ნუ იტირი ხარ, დაიძინე მეთქი ის გითხარი. შენ რა გინდა კაცო, ვიტირებ და ჩამეძინება. მიდი აბა დაიძინე. აი მე კიდე ნე გიმღერებ, ბალღობაში რო გიმღერებდი ისე ხო? არა, არა, არ იმღერო. ბალღობაშიც ეგრე იცოდი ხოლმე, გენეცელოი დედა. მე ჩემთვის წავიყინებ. კაქუჩით ჩამაიყვანეს ქალილა, არა, ეთო ლამაზი თმიანი, შვიდი მახარი ჩამაიყვა, შვიდი ვეცხნოსნიანი. არ დაიშალა ვაიმე ლამაზმა შავი თოლების ბრიალი. შენ არ ადგე ბაკურს, შენ არ ადგე და თუ მაინც ადექი, არა ვეღარ დაჯდე. ყველაფერი შენი ბრალია. შენ არ გეღირსოს დღის სინათლე მიხოთითილო კაშვილო, შე სტუმრის მოძულე, შე პირშავო შენ. შენა გნახე აძინოჩკაში, ან შე კუჭის მონავ შენა. შე დამპალო მიხო შენა, შენ გენახოს შენი შვილიშვილი ციხის ფორთოჩკიდანა. რად გაჩერდი? შენი ჯერია. შენ არა, მე მეჯიბრები. შენ აქ გონია ჩემი სიძის წყევლა მეწყინება, მე ხიდს დასცემია შენ ქმარსა და მიხოსაცა. ცოტა ჩუმად ხალხო, ეთომ დაიძინა. ქმარი ციხეში, მამა ციხეში, მამამთილი ციხეში. ამას კიდე ძინავს. მა რა ქნას ბალღმა მთელი ღამე ტირილში გაათენა. რა თქვი? რა თქვა და ბაკურასო ციხე მოუხდებაო ჭკუას ისწავლისო. ჩემს ბაკურასა ციხეში არ გაუჭირდება. იჯდა ერთხელ 3 წელი. მეფრინველეობაში რო იყო, ლილოზე, აი იქა კვერცხები გამოჰქონდა ხოლმე დილითა და დაიჭირეს. აი, მაშინა თქვა. არაფერსაც აღარ დავაშავებო. ეს რა ყოფილაო? ო, მერე იქ რა თქვა ციხეში? კვერცხებზე ვზივარო? რაო? ო, ლოგიკურად ეგრე გამოდის. მოკლედ, ამას არ უნდა ბევრი ლაპარაკი. შენი ქმარია დამნაშავე. აი მხელა ღიპი რო ადევს მუცელზე და ეგ ლოთი ეგა. უიმე, ვინ არის გოგო ლოთი? ჩემი ქმარი. ჰა, კაცსა დალევა უყვარს და ეგა ლოთობაა. აი ეგ კი არა და აი ის არ გამოსაშვები. შენი სიძის ბრალია ყველაფერი. მიხოზი ამბობ მაგას? შენ ხო არ გინდა დედაჩემმა მთელი ოჩერეთი გადაგატაროს, ჰა? რაო? არა, თქვენთან ლაპარაკს აზრი არა აქვს. წავედი ეხლა მე, ხალხი უნდა ჩავრიო ჩემების გამოსაშვებად. დაიცა და თუ ვინმე გყავს კიდე მიხოც გამააშვებინე. ყავს კი არა ისა კიდევა. მე თქვენც ჩარიეთ ვინმე და მიხო გამააშვებინეთ. უიმე, აი რა დროსა მაქვს პირობითი. აი მე მაგას ვასწავლიდი ჭკუასა, ჰა? ყველაფერი ამო მიგია აქედან ამაკიდე დავატირე რაღა უნდა წავიყო აბა რითი ვიშოვო ფული კაცო მაგიდე და გამოდგება ეს კინა ვითომ აქ ჰა ფანჯარა რო ამოვიღო თუ რა ქვია მას ა გულია უი მოდი აქ შე ჩემი სიზმარია თუ კინოს იგებენ რამესა მოდი აქ ბიჭო შენა ხარ კაცო ვარ მე ვარ მე ვარ ბიჭო. როგორ საიდან რანაირად? ბიჭო ციხიდან გამოიქეცი ფორთოჭკიდან გადმოვძვერი შეჩემისაო. როგორ რა ბიჭო იმ სიმაღლიდან რანაირად მეც ავარასდომი იქ კაცო. ბიჭო ბაკურა შევადექი მხრებზე და იგრე მივწნი ფორთოჭკა იგრე გადმოვძვერი გაიგე შენ? ყოჩაღ შენა ძმაო რა მომწონს შენი მოხერხება მაგრამ ჩაცმულობა არ მომწონს ხო იცი შენა. ბიჭო ციხიდან გამოიქეცი თეჩენ ვიკიდა კი არა ეხლა მაიფიქრე რაღაცა და დამალე სადღაც გაიგე შენ. რა მოფიქრება უნდა წამო სახლში შენთანაც გაუხარდება. რასამო შესწულელო პირველი სახლში მოლენ ბიჭო. ო ბიჭო მართალი ხარ შენა. თანა მეც რო სახლში დავხვდე და იქა შემეკითხონ სად არისო შენზე ხო მოკვდები სიცილით. რა გაცინებს მე შენი სულ ყველაფერი ა? რა გაცინებს ა? ბიჭო მიხოს რო წაგიყვანო. მაგრამ არა მაგასთან ნათლისავები არიან ბევრი. ეხლა დაადგენ თანა სულ ყველა თავზე და თანა შენც რომ მიგიყვანო გამოქცეული კაცი არა სირცხვილია თანა თვითონაც აზის. ხო მოგელას თანა მოგელასთან რომ მიგიყვანო მაღაზიაში, მაგრამ მაგასა პროდუქტის მაღაზია აქვს და იქ მას რა ქვია? მერე რა? რა და ის ტანსაცმელის მაღაზია რო ქონდეს მანეკენად დადგებოდი და ახლა მე შოკს ხო არ ამოეფანები იქ მაგ. ეხლა დიდხანს უნდა იფიქრო შეხმა მაღლა თუ დაგაკრა ერთი ცალი, ჰა? ბიჭო, მე გეტყვი კაცო, მე წაგიყვან შენა სადღაცა. სადა? შენ მეორე ბინაში. მეორე ბინაცა გაქვს შენ შობელ ძაღლო შენა, ჰა? წამო შენა, წამო, მიდი, მიდი. საით, მიდი. გადი იქით, აქეთ. ხო, არავინ დაგინახოს, მიდი, მიდი. მოიცა, მოდი, მალე, მიდი, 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 მეთქი, მალე, მალე. მალე, ხო, მიდი, მიდი, მიდი. აბა, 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 მიდი, მიდი. რას აკეთებ, დედა? რას ვაკეთებ და პურებს უგზავნი ბიჭებსა. აი, ნახე, აი მას რო ნახავენ, გამაიღებენ შვილო და იმ გისოსებს გადახერხავენ და გამაიქცევიან. რას ამბობ, ხო? რომელი საუკუნეა, რაღა დროს ხერხია, ქლიბი რო იყოს კიდე ხო, მესმის. შენ რა გონია, რა დევს აი ამ პურში, ა? აიმე, გაგიჟდი ქალო? ბარემ ბარგალკა და ატბოინი მალატოკიც ჩაგედო. ეს რო ნახონ, იცი რო ჩვენც იქ მიგვსვამენ? ნუ გეშინიან, გეგმა ბეცა მაქვს. იმე, იმედია ტანკით არაპირებ იქ შევარდნას. ეგ უკვე გეგმაც არის. დედა, შენ ეგენი გრაფი მონტე-კრისტოები ხო არ გონია, გო? არა, ვთქვათ და გამოვიდა. მემრე რას აპირებ? სად უნდა დაემალო? განჯაში გადავაპარებ. ხო და იქა ჩემი მეგობარი შორო დახვდებათ. იქა სპირტის ბიზნესი დაუწყია შვილო. უნდათ იქ დარჩებიან, არ უნდათ და მაშინა თედო გადაიყვანს გერმანიაში. გაიგე? რა ვიცი, კარგი ხო. ეხლა მთავარია რომ გოგიტამ არ აიღოს პირველმა ეს პური, თორე ჩაკმეჩავს და კბილებს დაიმტვრევს. კარგი, მე წავიღებ ეხლა ამ პერედაჩს და გევემზადები კიდეცა. აბა, შენ იცი ხო? მოდი ბიჭო, არავინ დაგინახოს მალე. მოდი აქ. რას ამბობ ბიჭო, აკი მიხოითან არაო? მოდი ბიჭო, რა მიხოითანაა, ჩემ აგარაკზე მოგიყვანე, მოდი აქ. რა აგარაკზე, შენ ხო რა გზირზნის მოდი ბიჭო, დაგინახავს ვიღაცა კაცო, მოდი აქ. დაჯექი, დაჯექი მანქანაში მე. რას ამბობ? დაჯექი. აგი, ეს პლედი მიიფარე შინა. რას აკეთებ, ბიჭო, რას აკეთებ? ასე. ვერ გავიგე, რას აკეთებ? ნივაში ჩამტენე პლედი მამაფარე, ხო არ მიწაცებ შენა, ბიჭო? ბიჭო, აქ იყავი, მოგიტან საჭმელსა და მოვალ. ბიჭო, აი ხედე. ჯარში არავინ არ ჩამაბარო, სად ჩამსვი, ვერ გავიგე. ნახევარი შეკრებული ცხოვრება აქ მაქვს გატარებული შენ რას ამბობ ბიჭო? ნანულა რო გამომეკედებოდა ხოლმე, სულ აქ ვიყავი მა. ვაშე უბედურო შენ. მაშ. კარგი ხო, კარგი, მე წადი საჭმელი მაიტანა მე ძალიან მშია რა. ბიჭო, ავალ მაშინა სახლში და ისა რა ქვია, ნანულას ექნება გამზადებული რა მე და მოვალ. მოდი, აჯაფსანდალი არ წამაიღო იცოდე, ხა იგი? კიდევაც რომ იწუნებს რა, გეგონება ციხეში შემწვარ მოხრაკულები ქონდა ხო? რა ვქნა, ბიჭო, არ მიყვარს ეს მამგონძაღლი, მე მაგის სუყლა ვინც ეგ მაიგონა. მშიერი ვიქნები, მიდი მაგის სუყლა. მოიცა ბიჭო, მოიცა. ამა თან შევალ მიხოსთანა და გამოგიტან რაღაცა იქ. არა, მიხოთან არ შეხვიდე. ყველა გაიგებს რომ გამოიპარე, გაიგებ? ეგრე ვიცნობ ბიჭო. შევალ და მოვიპარებ, ეგრე კი არა. ერთი უღურე. მოპარავიცა ყოფილი, როგორი ჭკვიანია. მიდი, შადი, მიდი. ო, მეძახე შენ აკუი. წავედი აბა მე. ამას უყურე ამ ცანგალა. აბა რა ვიცი, ჩავალაღე რაც იყო ყველაფერი და გინდა კიდე რამე? სანთელი დაანთე შვილო, ხო იცი რომ რთულ საქმეზე მივდივარ. გამარჯობა ქალებო. გაგიმარჯოს ყისმათა. ყისმათა რა თავი თომ არა? რათა და იქ რო არ იყავი და რო არ დაგიჭირეს შენც. ყისმათა კი არ არის და კუანა. რას ამბობ ეთე რა დეით? მე და ბიჭებთან ერთად ყოფილიყავი, მაგათ გვერდზე ვიქნებოდი ეხლა მეც არა. ეთე რა დეით? სად მიდიხარ რა არის ეს? ბიჭებთან მიმაქვს საჭმელი. საჭმელი? მოიცა მე წაგაღებინებ ამას. არა კაცო მე უნდა წავიღო. მოიცა მე წაგაღებინებ კაცო. ესა რა არის ეს ამაში ჰა? პურებია. რა სიმძიმეა მაგიდე დავაძირე, ჯარქი მეგონა. მე მამეცი აქა ბიჭო მოი. მოიცა წაგაღებინებ კაცო და იცადე მძიმეა ხო? ნუ გააწყალე გული, მე თვითონ უნდა წავიღო, ხო? მძიმე. ხო, წავედი მე. ხო. კაი ხო რავი აბა. მარო, შენ როგორ ახარ რა შვები? ეს რა დაგვემართა მაგიდე დავატირე. ხო, რა ვიცი, აბა, რა ვიცი, იმედია მოგვარდება ყველაფერი. აბა, ნანულა როგორ არის? აბა ძმა რო დაუჭირეს კიდე ნერვიულობს ალბათ, არა? რავი, ხო, წნევები აქვს მაღალი, დილიდან უზომამდი, ხო. მეც აგერა გაუბედურებული დავდივარ მშიერი. ხო. აგე ეხლა გავაკეთე სადილი და ეთერას გავატანე ბიჭებთან და ცივები მაქვს რაღაცა და შენ შამ იკადრე? ცივი არა ჯობია სლიკინი დაადის ეგრევე. რა გადადის ბიჭო სლიკინით რებს ამო. მიდი აბა მანუ მაიტა რაღაცეები თუ გაქვს. მოქცე, აი ამას ამოვიღებ. ის რა არის დაბლა? ო მე რომ მიყვარს თეთრებიანი კალბასი. ხო. რა გინდია მაგის კიდე არაფერი გაქვს? აბა ხო და მაგას არა ვფიქრობ რაღა მოგიტანო ბიჭო. ოჰოჰო რა გემრიელია. ბიჭო, ეგრე მთელ-მთელები რო გადაიხლაპი არ დაიხრჩვე ბიჭო. არა რა უნდა დავიხრჩო, მაგრამ გავატანინე უკვე. ხო, ისა კარგი იყო ყველაფერი. წავედი აბა მე მაშინა, ჰა? ხო, წადი, აბა შენი. ხო, წავედი, აბა კარგად იყავით, აბა ხედა აბა ხო. მეც გავალ მერე ბიჭებთანა. ბიჭო. საჭმელი მოგიტანე. სადა ხარ აქამდე შენ ჩემისავ შენ, ჰა? ბიჭო, ერთი ორი ლუკმა მეც შევჭამე კაცო, მეთქი არ ისქესონ რაღაცა მეთქი და თანა ყელში არ გადამდიოდა მაგიდე დავატირე ის აი გამშიერია მეთქი, ჩემი შინაგანი ის მეუბნებოდა ეგო. რაც შეხვედი იმაზე მსუქანი კი გამოხვედი, შენ მსუქანო ჩრჩილო შენა. არ მიჭამია კაცო, დარდზე ვიცი ასე გასიება. ბიჭო, რას ამბობენ ჩემზე სოფელში, რა ხმები დადის? ბიჭო, ბოროტი ხმები ამბობენ რომ რათა წუხებსო კოლასაო, როდის მიდისო თავისთანა სახლშიო, ნამუსი არა აქვო მაგასაო. რას ჩემზე ამბობენ მაგას? ხო, მაშ. ვინ ამბობს მე იმის, აუ კარგი. არ ჩაიგინო მწარეზე ბიჭო, ოჯახის აკლობელი არ გამოდგეს, რა ვიცი მე. კოლიაო რა, შენი ჭირი მე, აი ეგ უკვე აღარ შემიძლია, მაგრა შავღონდი, აი ეგ ვეღარ დავიმალებ მე ძმაო. ბიჭო, აქ თუ შეწუხდი არა,. ფირუზა ტრაქტორში გადაგიყვანა მაღამა. მე პოლიცია ვემალები, დისპეჩერებ კი არ ვემალები, შეჩემისავ შენა, მიდი წადი რამე მაიფიქრე ეხლა თო დაგაგჩობა ეგ აი. ო, კაი ხო რა. ვინ არის ეს რა სულელი ყავს ჩემდასა, სად იპოვა მაგ ჩემისა? ფუ შენი, სულ ყველაფერი. შაქარი არ შეყარე? არ ვიცი. ეგ როგორ დაგავიწყდა შვილო? როგორი დარდიანი ხარ, მოგიკვდესო დედაკაცო. შენი ნერვიულობა არ შეიძლება, არა. იგი არც მე არ ჩამიყრია თურმე. აჰა. მე მეუბნები და შენ თვითონ როგორ განიცდი? განვიცდი კაცო, აბა არ განვიცდი, მიხო, სიძე, იგე ძახალი, ყველა დაიჭირეს და. არა, ჩემი ბრალი არაა. ამ შუა ორსულობაში რა დროს მიზეზობა იყო, კაცო? მე რო არ ავტეხილიყავი, აი ეს რაღაცები ხო არ მოხდებოდა? მე შენ რა შუაში ხარ, შვილო? ეგენი საჩხუბარ მიზეზს სულ გამოინახავდნენ ყოველთვის. გოგიტა მენატრება. მამა? არ გენატრება? თავისთავად. მე ისიც კი მენატრება, მიხო და ეთერი რო წაეკიდებოდნენ ხოლმე ძაღლები ვით ერთმანეთს. რაო, აბა დედა? შეაწოდე? შევაგზავნე ხო, მაგრამ ხერხი იპოვნეს და მე კინაღამა მეც თან მიმაყოლეს. ხო, მემრე რა ქენი გო? <clears throat> რა ვქენი და მე უთხარი რომ აი გარეთ მეთქი ეზოში რაღაცასა ვხერხავდი და ხერხი გამამყვა მეთქი თანა. მერე დაგიჯერეს? არ დამიჯერებდნენ, ეხლა მაგათი აჯობებდა როგორ ატყობ შენა. ხო. კარგი ქალო რა, შენი დაჭერაღა გვაკლია ეხლა. ჩაის დაილე? დავლევ შვილო, აბა იგეთი გაციებული ვარ, აბა რას ვიზამ დავლევ. ვაიმე, ხომ არ გადავდა კაცო ამ სახლში სანერვიულო. ჩემი სიმართლისთვის მებრძოლი ძმა, ჩემი თავისუფლებისთვის მებრძოლი ძმა. აი, მოვიდა მეთოვლა თვითონაც მარტო. ნუ მოთქვამ ქალო შენა კიდე რა. წნევა კიდე გაქვს, მანახე აჰა, ქონია. წნევა და ჯანდაბა შენა. რამე სიახლე არ არის იქ, კაცო, ჰა, წნევა პირდაპირ კავშირშია მაგასთან. არის სიახლე. თანასა კარგი. იმათი არ ვიცი, მაგრამ შენ ძმასა მალე გამოგვუშვებენ. მარტო ვარდუასა? ხო. რა თავითობა? რავი, ეტყობა სტუმარი რომ მაგიტომა. რას გაიგებ მაგაცასა? ვაიმე კოლა. ო. ნეტა სასმელია აქ ვარდუას ციხეში, ჰა? სასმელი კი არა, მთავარია საჭმელი გქონდეს. სასმელი რო ქონდა, მაგიტომა ჩააყუდეს ზუსტად. ბეცო! დაგავიწყდა რომ მთვარეულია, ჰა? ფხიზელზე თუ დაიძინა, დაადის წინ და უკან კაცო, არ ეგონოთ რომ გაქცევა უნდა და არ ესროლონ კაცო, ვაიმე. ვაიმე, სასმელი. არ გადმოვიდეს ეგა ჩემი ნივიდანა. ჰა, საიდანა? ციხიდან არ გამოვიდეს მეთქი კაცო, ვაიმე. წავალ მე იმას რა ქვია, სასმელს შეუტან ციხეში. მაიცა კაცო, ციხეში რანაირად შეიტან. მანდ შეტანა რომ შეიძლებოდეს აქამდე თვითონ ვარდუა შეიტანდა. ხო. ვაიმე. მაშინ გადავაფსან და მოვალ. იმე. გიჟი გინახავთ, ჰა? ჰე, დავწვეთ ეხლა. აბა რაღას ველოდებით? თქვენი არ ვიცი და მე გოგიტას ველოდები. მამას და მამამთილს კიდე. ეგეც აქ უნდა მეეთრეს ისევ, აჰა. ჩვენც ველოდებით, მაგრამ გვიანია უკვე, კაცო. დავიძინოთ და რო გაიღვიძებ უკვე აქ დაგხვდებიან. რა იცი? ეგრე მგონია. ვაიმე, ამ დროს მიღო შემამაგინებდა ხოლმე, რომ ლოგინი გამიშალეო, ვაიმე. მე კიდე გოგიტა მიმღეროდა ხოლმე ძილის წინა. ვაიმე, შენ მოგიკვდეს ბებო შენა, იმიტომაც დაგჩემდა უძილობა შვილო. რა ხმა იყო, ხო არ გამოუშვეს? აი, ხო ვამბობ, რომ უკვე ქველანდება რაღაცები. ჯობია დავწვეთ შვილო და მერე დილით ველოდოთ, ხო? მართალს ამბობს დედა. რაღა დროს გამოშვებაა, ეხლა აღარავის. ვარდო ძია, გამოგიშვეს? მიხო, სად არის თუ ან გოგიტა კოლავ რა ჭირს რა? გეჩვენებათ, არ ვარსებობ ჩვენ არა. ეს რა იყო, ჰა? მე რა ვიცი? მე მგონია უკვე გვეჩვენება რაღაცეები, შვილო. წავიდეთ, ახლა დავიძინოთ და დილისთვის ველოდოთ, ხო? იყოს მაშინა ჩვენთან რა. სახლიდან მაინც აიყვანენ. ბირჟაზე რო წამოვხდეს სადმე. რავი მე, ეს ანუ კი არა ვარ. მიხო და მარო. ნანულა ამბობდა ერთხელა, რომ ჩემი ძმაო მთვარეულიაო. ეგ რა არის? შეადამპალო შენა, მე რათ არ გესიზმრებოდი? აჯავსანდალი დასიზმრება ცხოლს ანიშნავს. ეგ? ბაჩიკო! გამო მაქედან სადა შაშა ჩამძვრალ ხარ. ღილი შაგორდა და შავყევი. მოიდა აქ ეს. ქიკალი ჩამყარო? პატრა მიხო! მოდი ბაკურ. ტაში!.